რას ნიშნავს ტრამპის გამარჯვება უკრაინისთვის, საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მკვლევართან რუსლან შავაძესთან ვიწყებთ ამ თემაზე საუბარს. ბატონო რუსლან, მოგესალმებით, მადლობა, რომ გამონახეთ დრო და გვერდებით პირდაპირ ეთერში. პრინციპში ბევრი და ურთიერთ გამომრიცხავი ცნობა ვრცელდება, როდის უნდა გახდეს თქვენი ანალიზით უფრო მკაფიო ტრამპის პოლიტიკა უკრაინის მიმართ, როგორი არის მოლოდინები? მოგესალმებით, ბატონო რუკა, მადლობა მოწვევისათვის, მოესალმებით მაყურებლებს. უნდა ითქვას პირველში, რომ ტრამპმა დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. და ბაიდენის ადმინისტრაციის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ შიდობიანად გადააბარებს ხელისუფლებას, ეს არის ერთგვარად დემოკრატიის კიდევ ერთხელ გამარჯვება და ხაზის გასმა იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები წარმოადგენს დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ფლაგმან სახელმწიფოს. რაც შეეხება უშუალოდ ტრამპის დამოკიდებულებას, უნდა ითქვას, რომ შემდეგი ორი თვე იქნება უაღრესად მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ამ თვეში რანაბიჯებს გადადგამს ბაიდენის ადმინისტრაცია უშუალოდ არამხოლოდ უკრაინის მმართველობაში, არამედ პარტნიორთა მმართველობაში, შესაბამისად ამ თვეში გამოიკვეთება ის პერიპეტიები, რომელსაც ბუნებრივია ტრამპი შემდგომ გააგრძელებს. უნდა ითქვას, რომ ტრამპის ერთგვარად საერთო სურათი, რომელიც მას ახასიათებს, ასე ვთქვათ, არაპროგნოზირებადობა, ეს თავის მხრივ არის თავისი ძლიერი მხარე, რომელიც თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ მას მოულოდნობის ეფექტი ექნება გადაწყვეტილების მიღების პროცესში. გარდა ამისა, უნდა ითქვას, რომ ტრამპის ადმინისტრაციამ და რესპუბლიკელებმა ზოგადად ხელისუფლების სამივე შტო ფაქტობრივად გააკონტროლებენ, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მას ექნება სრული კარტ-ბლანში, დროის მცირე მონაკვეთში მიიღოს ის ეფექტური გადაწყვეტილებები, რომელიც ბუნებრივია იქნება პირველ რიგში ამერიკის ინტერესებიდან გამომდინარე. რაც ბუნებრივია, არ ქონდა არც ბაიდენის ადმინისტრაციას, არც თავის მხრივ პირველი პრეზიდენტის ვადის დროს პრეზიდენტ ტრამპს, ასევე შესაძლებლად უნდა ითქვას, რომ ეს კარტ-ბლანში შესაძლოა ითქვას, რომ ერთგვარი დამაჩქარებელი პროცესი იყოს იმ გაცხადებული, ასე რომ ვთქვათ, საერთაშორისო და საგარეო პოლიტიკის მმართველობით, რაც ამერიკის ამერიკის, ასე რომ ვთქვათ, ახალ პრეზიდენტს ექნება. რას გულისხმობს ეს? გულისხმობს პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ ნახეთ, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა საკადრო ცვლილებები და პირველი, ასე ვთქვათ, პირველი კადრი, რომელიც მან წარადგინა, არის, ასე რომ ვთქვათ, ქალი, რომელიც ხელმძღვანელ თეთრ სახლს და რომელიც თავის მხრივ გამოირჩევა, ასე რომ ვთქვათ, რესპუბლიკელების მიმართ თავისი საარჩევნო კამპანიის, ასე ვთქვათ, დაგეგმარებით, რომელიც თავის მხრივ მონაწილეობას იღებდა რეიგანის ადმინისტრაციის დროს, ასე რომ ვთქვათ, მშვიდობა ძალის მეშვეობით პროგრამის ჩამოყალიბებაში, რომელიც თავის მხრივ შესაძლოა ითქვას, რომ ტრამპის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იქნება საგარეო პოლიტიკაში და გულისხმობს მშვიდობის დამყარებას ძალის გამოყენებით. თუმცა უნდა ითქვას, რომ მის ადმინისტრაციაში იქნება რამდენიმე მიმართულება, რომელიც იმუშავებს არამხოლოდ საგარეო პოლიტიკაზე, არამედ ფოკუსირებული იქნება ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე და ამასთანავე ქვეყნის საგარეო პოლიტიკაზე. უნდა ითქვას, რომ ტრამპი ყველა გადაწყვეტილებას საერთაშორისო ურთიერთობების კონტექსტში მიიღებს ეკონომიკურ ჭრილიდან გამომდინარე, რამდენად მომგებიანი იქნება ეს პირველ რიგში ამერიკისთვის. თავის მხრივ აქ ისმის კითხვა, როგორ წარმოგდგენია მას უკრაინის მემართებაში დახმარების გაგზელება ან დახმარების შეწყვეტა, ან თუნდაც გაცხადებული პოლიტიკით მშვიდობა ძალის მეშვეობით, რომ მოიპოვოს, ასე რომ ვთქვათ, გარკვეული, ასე რომ ვთქვათ, მის მიერ გაცხადებული პოლიტიკის მიერ, ასე რომ ვთქვათ, შედეგები. რას გულისხმობს შემდეგს, რომ ბუნებრივია მას ძალზე დიდი სირთულეები შეხვდება, როგორც თავის მხრივ უკრაინასთან, ასევე რუსეთთან მართებაში, მიუხედავად იმისა, რომ ამ დროისთვის გარკვეული პერიპეტიები მიიჩნევა იმისა, რომ პუტინი თითქოს მზად არის მოლაპარაკებები აწარმოოს ტრამპთან მშვიდობაზე, ბუნებრივია იმ გადათქმებით, რაც ჯერ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი, ამ ესე წინააღმდეგი არის, ასე ვთქვათ, უკრაინის პრეზიდენტი, რომელმაც აღნიშნა, რომ მშვიდობა სამართლიანობის გარეშე იქნება უკრაინის ეროვნული ინტერესების შელახვა. ამასთანავე ის ფაქტი, რომ პრეზიდენტ ტრამპის, ასე რომ ვთქვათ, ტრამპის გამარჯვება არჩევნებში დიდი პოლიტიკური ძვრები გამოიწვია ევროპაში და თავის მხრივ ეს გამოწვეული იყო პირველ რიგში გერმანიაში და გერმანიის მთავრობის კოალიციის დაშლით. ამასთანავე იანვარში პრეზიდენტ კანცლერ შოლც აქვს შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ მას, ასე რომ ვთქვათ, გამოცხადონდობა, თუმცა თუ ეს არ მოხდება, შემდეგ დაინიშნება არჩევნები. თქვენი ანალიზით, აი, რა მოლოდინი არის უფრო ლეგიტიმური? ეს დახმარება ამერიკული უკრაინის მიმართ იგივე დონეზე დარჩება, ან უფრო გაიზრდება თუ შემცირდება და რაღაც, ასე ვთქვათ, უფრო დრამატული გადაწყვეტილებები შეიძლება იყოს მიღებული კიევისათვის?
ბუნებრივი ერთულია, ბატონო, იმის თქმა რა იქნება, თუმცა იმ გადმოსახედა რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ბუნებრივია ეს პოზიტიური მოლოდინი შედეგს არტოვებს უკრაინის დემოკრატიაში პირველ რიგში. არსებული ბრძოლის ბოლზე არსებული ვითარება ბუნებრივია არ იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მოლაპარაკებების მაგიდასთან უკრაინას კონდეს უპირატესობა რუსეთთან მიმართებაში. თუმცა მეორე მხრივ არც რუსეთს აქვს გადამწყვეტი სტრატეგიული უპირატესობა ამში, რომ სრული მისი კარნახით დამთავრდეს. თუმცა კონფლიქტის გამინვა, მე შემიძლია თქვა, რომ კონფლიქტის გაყვანვა იმ ბრძოლის ველზე, რაც უკრაინაში არის, გამოიწვევს ახალ კონფლიქტს არ მხოლოდ უკრაინაში, არამედ ევროპის ტერიტორიაზე. შესაბამისად, ევროპის ქვეყნებმა უკვე დაიწყეს ფიქრი ამაზე, თუ რა შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, მათი შემდგომი ნაბიჯები. ამის დამადასტურებელია პრეზიდენტ მაკრონის გაცხადება, რომ ევროპა ვერ იქნება მუდმივად დელეგირებული, ასე ვთქვათ, ამერიკის როლზე ევროპის უსაფრთხოების კონტექსტში და მან გამოვიდა ინიციატივით, რომ ევროპაში შექმნა საკუთარი არმია. ამასთანავე გერმანიაში ახალი მთავრობის ჩამოყალიბების პროცესი, რომელიც მოსალოდნელია შემდგომი წლიდან, მიუთითებს იმაზე, რომ ისინი უფრო მეტად გაზრდიან მხარდაჭერას უკრაინას. შესაბამისად, ეს პროცესი შემდგომი ორი თვის განმავლობაში უფრო უფრო გახდება მკაფიო. თუმცა კიდევ ერთხელ მეორებავ, პრეზიდენტ ტრამპს და რესპუბლიკელებს ზოგადად აქვს სრული მხარდაჭერა იმის და იმის შესაძლებლობა, როგორც სამხედრო ასე ეკონომიკური, ბუნებრივია, რომ შეცვალონ ის სტატუსკო, რაც ბრძოლის ველზე უკრაინის დახმარების ნაწილში ერთ-ერთი პოზიტიური, ასე ვთქვათ, მოცემულობა შეიძლება იყოს ის, რომ ევროპა უფრო გააქტიურდეს. დიახ, ევროპის უსაფრთხოების კონტექსტი სრულიად ძირეულად იქნება შეცვლილი. თავის მხრივ ჩვენ შესაძლოა ვთქვათ, რომ ამ საორი წლის, სამი წლის განმავლობაში ევროპის ქვეყნებმა დაიწყეს გარკვეულწილად თავიანთი სამხედრო პოტენციალის და ინდუსტრიის, ასე რომ ვთქვათ, ამოქმედება. ამის ათელი მაგალითია თავის მხრივ როგორც პოლონეთი, ასევე გერმანია, რომელმაც ერთჯერადად 100 მილიარდი ევრო დახარჯა თავის სამხედრო ინდუსტრიის წარმოებას და ამასთანავე საფრანგეთის, ასე რომ ვთქვათ, სამხედრო ინდუსტრიის წარმოების ზრდის ტემპები. ჩვენ ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკის არსებული ვითარება და გამდინარე ამერიკის დახმარების გარეშე ბუნებრივია უკრაინას ბრძოლის ველზე წარმატების შესაძლებლობა ნაკლები აქვს სამწუხაროდ, თუმცა ის რეალური პოლიტიკა, რომელიც შესაძლოა ტრამპის ნაბიჯებს მოყვეს, აიძულოს ევროპის უსაფრთხოების კონტექსტს, რომ მათ შეიმუშაონ ახალი გეგმა უკრაინასთან მიმართებაში. შესაბამისად, ეს აჩენს კითხვის ნიშნებს, როგორ შეიძლება ტრამპმა თავისი პარტნიორების გარეშე მიაღწიოს შედეგებს უკრაინაში. ეს ბუნებრივია ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს, რომელიც ბუნდოვანია ამ დროისთვის და შესაბამისად გაურკვევლობას იწვევს პირველ რიგში მოკავშირეობა. თუმცა უნდა ითქვას, რომ პრეზიდენტ ტრამპის კაფიო ნაბიჯები იქნება გადაგმული ჩინეთისა და ირანის წინააღმდეგ, პროექტზე ეწოდებული ავტორიტარული რეჟიმების წინააღმდეგ. ბუნებრივია, ტრამპის პირველი ქმედებები იქნება აი ამ ღერძის დაშლისაკენ, რომელიც ბუნებრივია არ უნდა შედიოდეს რუსეთის ინტერესებში. შესაბამისად, ირანისა და ჩინეთის მიმართ პოლიტიკის, ასე რომ ვთქვათ, ზეწოლის გაზრდის შემდგომ რუსეთი არ იქნება მომგებიან პოზიციაში. შესაბამისად, ეს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ პუტინი დაიყოლიონ ტრამპის მიერ გაცხადებული ახალი პოლიტიკა. აი, რადგან ახსენეთ, დიახ, ირანი და ჩინეთი, მინდა გკითხოთ საქართველოსთან დაკავშირებით მოლოდინებზე, ზოგადად რეგიონზე, რა შეიძლება იყოს, ვთქვათ, სიახლეები ჩვენი ქვეყნისთვის და რეგიონის სხვა სახელმწიფოებისთვის. დიახ, უნდა ითქვას, რომ ჯერ კიდევ პირველი პრეზიდენტობის დროს ჯერ კიდევ მაშინელი სახელმწიფო მდივნის პომპეოს ერთგვაროვანი, ასე რომ ვთქვათ, მკაფიო დამოკიდებულება იყო საქართველოს დამოკიდებულებაში, ანაკლის პორტთან დამოკიდებულებით. შესაბამისად, უნდა ითქვას, რომ ჩინეთის ინტერესები შავ ზღვაში ამერიკისთვის არის წითელი ხაზი. ის წითელი ხაზი, რომელიც ტრამპის ადმინისტრაციას, ასე რომ ვთქვათ, აძლევს იმის, ასე რომ ვთქვათ, მოქმედების აუცილებლობას, რომელიც ბუნებრივია იქნება მიმართული საქართველოს დევანდელ ხელისუფლების მიმართ ზეწოლას. და აი პომპეოს ნაწილში დაწერე, რომ შეიძლება თავდაცვის ახალი მდივანიც კი იყოსო. დიახ, პომპეო საკმაოდ გამოცდილი პოლიტიკოსია, უნდა ითქვას ასევე, რომ ტრამპს წინა პრეზიდენტობის განსხვავებით ძალზედ კარგად დაბალანსებული და, ასე რომ ვთქვათ, კარგი გამოცდილი პოლიტიკოსები ეყოლება ჯგუფში, რომელიც აი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ მისი საგარეო თუ საშინაო პოლიტიკა უნდა იყოს ეფექტური. თუმცა კიდევ ერთხელ მეორე, მკაფიობა სრულად მის მოქმედებაში არ იკითხება, თუმცა ეს თავის მხრივ შესაძლოა იყოს სტრატეგიის ნაწილი, რომელიც გულისხმობს მოლოდინობის ეფექტის მოწევას, რომელიც ტრამპისთვის დამახასიათებელია. საქართველოსთან მიმართებაში და რეგიონთან მიმართებაში ჩინეთისა და ინტერესებს და ამერიკისთვის იქნება წითელი ხაზი ბუნებრივია. შესაბამისად, ისინი იმოქმედება ამ სტრატეგიული ამოცანებს და გამდინარე ამერიკა. დიახ. ბოლოს მინდა გკითხოთ, ასე ვთქვათ, ფრონტის ხაზზე არსებული ვითარების შესახებ, აი რაღაც რომ მიმოვიხილოთ თქვენთვის, სად არის ახლა ყველაზე ყურაცხაბესა ყურაცაღები მოცემულობები.
Yeah, Prince Arsebul Vitarebo, whenever we Androvis Visaris or Tulitums, a strategy look at the Sabaruset Majerki de Bermoipova, Amdinare Kedandrom, I am or it was Danilo Bashi, President Biden, his administration is Ikneva, Amdin and Michelin, that's what I'm really really. Artis Galbashu Kainas on the Mias of the Star Channel, Sankhro Packet and Eximiliardi of the Novi, Eximiliardis, Dollars Gerebul of Shereva, Amastanave, Administration Taushua, Serum Quat, American contractor of Ismir, Ukraine's territory as a Sankhro Sherebi, Sheket. Tebis, ასე ვთქვათ, უფლება, რომელიც მანამდე ჰქონდა დაკრძალული ამერიკულ, ასე რომ ვთქვათ, ფიზიკურ პირებს და კომპანიებს, შესაბამისად ეს იძლევა მის შესაძლებლობას, რომ ფრონტის ხაზზე ამ ორთვის განმავლობაში მეტყალება დასტაბილოს, დასტაბილობა მოხდეს, თუმცა უნდა ითქვას, რომ აღმოსავლეთის მიმართულებაზე ვითარება არის მძიმე, ოპერატიული უპირატესობა რუსეთმა სამწუხაროდ უკან დაიბრუნა მაშინ, რაც უკრაინის შემოძალება სამხედრო ოპერაცია განახორციელა კორსკის რეგიონში და დაიკავა რამდენად, ასე რომ ვთქვათ, გარკვეული ტერიტორია, თუმცა უნდა ითქვას, რომ გაჭიანურებული სამხედრო დახმარების ფონზე ხაროთ უკრაინის შემოძალება ჯერ კიდევ ვერ შეძლო ფრონტის ხაზების დასტაბილირება, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სტრატეგიულ დონეზე მნიშვნელოვანი უპირატესობა რუსულ საოკუპაციო ძალებს არ აქვს, რომელიც იქნება გარანტი შესაძლებლობა მათთვის იმისა, რომ მათ მიერ ნაკარნახევი მშვიდობის ასე ვთქვათ, ცეცხლის შეწყვეტის შესაძლებლობა იქნება განხილოს. ამისად, ამ ორთვის განმავლობაში მნიშვნელოვანი იქნება, როგორ მოახერხებს უკრაინის შემოძალები ფრონტის ხაზების დასტაბილირებას და ასე ვთქვათ, ეტაპობრივად მოახდეს ვთქვათ, საოკუპაციო ძალების წინსვლის შესაძლებლობის აღზრდას, რომელიც ტრამპის პრეზიდენტების შემდგომ, იანვარში, იქნება ერთ-ერთი მთავარი განმსაზღვრელი ფაქტორი შემდგომი მოლაპარაკებებში.